Zura Lekiaşvili. Aplodisler. Sağ ol Zura. Sağ ol. Biraz gamba. Ama Zura sattı spa Zura. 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 Nasunobi sahiye zaliyan. Ძალიან გამიხარდა რომ მობძანდით. საინტერესო ადამიანია ზოგადად. რა მაგარია. ხო, დუეტი იყავით. სად არის დუეტი? შევჭა. შევჭა. წარმოშიებია. წარმოშიებია. გაქვს კარგი ისტორიები დღეს სპოტანილი. ოხთ. დავიწყოთ. იმედია კარხასიაძე დაგვაყენა. რა თქმა უნდა, შესავალი აუცილებელია. შესავალი აუცილებელია. და ჩართავენ, ხო? აბა რა სვიზავ? მაგისტრის ვარ, მეთქი არაფერში მიხდიან ფულს. კარჩე ქორწილში ვარ დაპატიჟებული რა, ხონში. ნამდვილი ამბავია, რასაც გიყვებით რა. ხონში არის სოფელი ეგეთი ახალი ხონი და ეს პატარძალი ხო არის და სიძი არ არის რა და თამადა ვინც უნდა იყოს ხო მაგარი ჭკვიანი განათლებული კაცია ხო და ადრე ინჟ ფაბრიკის დირექტორი იყო და რამე და ჩართე. კავშირი იმ დღეს ჩამოწერე ჩემი დადებითი და უარყოფითი მხარეები და რომ გადავხედე როგორ იცი ესეთი ტიპი გამოვიდა იცი ზესკი და მიმწოლი მიდი მოვიდა. ეს რატო მოვიდა? წინა რატო მოვიდა? ო, ვერ გასასკდა სიცილი. ხარო დაჟინეს არ შეიძლება. გასასკდა. კარგია. აქტია რომ გამოცინა. 50 ლარი შენია. აპლოდისმენტები შენია. აა, ზურა ვაგზელებს თამაშს. გული მიგზნობა. ჩართო პირდაპირ თუ შესავალი. არა, რატომღაც რო შეეწყვით ახლა. რო შეეწყვით. ჩართო. 3 2 1. ო, ძეს კიდე რამე მიდი, მოვდივარ. რასაც არ მოვდივარ, გადი გამანეთ. იმ დღეს გავედი რუსთავაზე რა და შუა ტროტუარზე დავდექი და არჯიმანიებს ვაკეთებ რა ესე რა. ხო და ტიპი მოდის რა და შემატყო რა როცა და ვერ ვარ რა. ხო და მომიახლოვდა და რა შვები ზამი ხომ მშვიდობამე. მშვიდობაო და კი მშვიდობაო მის გეშინოდეს მე და ჯიბეში მეტო აი მხედა ზაფი და ამოიღეს ზაფი და ძებდო მუცოს. ამხელა კაც მოკლავდა ბიჭო. ამხელა ზაფი. აა, შე. ძალიან საინტერესოა. შვიდობა, ხონშიდობა, კი შვიდობა, მაგრამ ომის გეშინო. და ზაფი მუშა. ზაფი ძეძგა. კარგი იყო, ყველას ერთად გაგვეცინა. 100 ლარი შენია, აპლოდისმენტები. რამე სერიოზული რომ მოყა. აა, კარგი იყო. ვაგზელებს რა თქმა უნდა. კი, ვაგზელებ. ჩავრთო პირდაპირ. კი. 3 2 1. ხო და ძეძგვი ეს ზაფი და ვაო, ვა და ფუ მეთქი, სული შეუბერე, რა. ჩემი ბიჭო, სხვა დასვით ამიძერე ხახნა. სხვა დასვით, ცოტა ხნით შემცვალო სამკაცი. აი მეტედა. კიდევ ერთად წასვდა სიცილი. სული შეუბერე. სული შეუბერა, წაფი დაარტყა და სული შეუბერა. 200 ლარი შენია, აპლოდისმენტები. ბექა დაწყარდი. დაწყარდი ბექა. სიჩუმე. 3 2 1. ხო და სული შეუბერე და ეს ტიპი ესე პიქსელ პიქსელ დაიშალა, რა? მესქი აქ რაღაც ხდება უეჭველი ეს რაც ხდება რეკლამის რეკლამამდე და მართლა ესე დიდი ასობი დაიწერა ზიგმუნ ტექნოლოგი. ოდა მე შევედი კაფეში და კაფეში გოგოზის რა, კაი ჯამთელი გოგო იყო, კაი ოჯახიშვილი, სავარაუდოდ. мама ინჟინერი, დედა ზიასახლისი, მე და დაიღე. ნაურია ეს ყველაფერი. კარგია, 400 ლარი შენია აპლოდისმენტები. ძალიან მარტივა და სუბუკა თამაშობს, ესეთი კარგი თამაში შეიძლება. 1000 ლარი გვაქვს და დარწმუნებული ვარ ითამაშებ. კი. კი. აუ, ჯერ არ ჩართო. ჯერ არ ჩართო. ხა ჩართი. ჩართო. მოემზადეთ ბექა სახე. ნუ საბარავდოთ, мама ინჟინერი, დედა დიასახლისი, ბებია დაიღუპა რა და ბიჭთან ერთად ის და ბიჭი ისეთი იყო რა, ელექსი რო არის, ვაშკაცა გული რკინის აბჯარით უნდა ხისაო. კაცო, უროდი რა. ხო და მივედი რა, კი ახლა ბიჭთან იყო, მაგრამ თეორიული შანსი ხო იყო, რომ არ ყოფილიყო რა ბიჭთან ერთად და ჩავთავლე, რომ ჩემი მისვლა ლეგიტიმურია მეთქი რა. ხო და მივედი რა და ეხა არა ვარ ისეთი ტიპი, რომ გოგო გაიცნო, შეგიყვარდეს ცოლიშვილი რაღაცა და პირდაპირ ვუთხარი, მე მეთქი ოჯახისთვის იმდენს ვაკეთებ, რომ დედაშენი და მამაშენი ჩემზე საყუდურს არ უნდა ამბობდნენ მეთქი რა და ეს ბიჭი წამოიწია რა შვებიო, რა რა შვები მე, ჩე როგორ ახარ მეთქი. ეხა ეს ყובה რა. რა ხდება? აუ ბიჭო, აუ. 1000 ლარი შენი აპლოდისმენტები და დაამთავრე. აი, დამთავრებას უნდა მოუწოდო.
აუცილებლად უნდა დამთავრდეს ეს ისტორია, ზურა გისმენთ. დამთავრა 1000 ლარი მოიგო. მოიგო უკვე. სერიოზულად. მაგა ზედმეტი ამაპარაკე. 1000 ლარი ამ ადამიანის არის კიდევ ერთხელ აპლოდისმენტები, უმარტივესად მოგებული 1000 ლარი. ეხა მოვისმინოთ ისტორიის ბოლო. აბა, რა შვებიო რა, მეთქი რა ვიო, რა, რა შერაშვები, როგორ ახარ მეთქი და დამარტყა რა. დამარტყა მეც დავარტყე და დაეცა თავი დაარტყა რა. ო მაგარი გამიწდა რა, მე მუღამში ვარ რა. მოდი მოდი ცხადხაზე ნაკლები გემმა შეჭამომეთქი რა. ერთი მეცხალი გაზაფხულს ვერ მოიყვანს მეთქი, თავი ანდაზები უთხარი რა, მაგრამ ტიპი არ დგება რა. ხო და მივეთი პულსი გაუსინჯე რა, თაც საამაყო პულსი არ ქონდა და მოვიქესტე რა. ხო და მოიქესტე თუ არა, ბედი რო არა გაქვს რა, კაც გამოვიდი თუ არა, ეს კეფავ ხიე იმას რა ქვია, ტექნოლოგიის წარწერას რა, წინა წინა რეკლამას კეფა, ეს კეფა. ხო და ეხა ვფიქრობ, ტაქსი წავიდე, ეხავს ხალხი რა სიტყვის, რომ კაცი მოკვდა, ტაქსით გაიქცაო. ავტობუსი წავიდე, დებილიო რა, კაცი მოკვდა და ავტობუსი წავიდე. ხო და მეც კი ხარაშო ძმაო, არსა დარწავალ მეც კი დავჭი. ხო და დაჟე პატრული რომ მოვიდა, ჩაუხტი, დავაი, დავაი დაგაზენებს კი რა. ნუ ყველა ალიბი გავიქაცყლე და გავა რა, ეხლა ავტობუსს ველოდები და ავტობუსი მოდის რა და ჩაულებრივად კი არა, ესე ცეკვა-ცეკვით მოდის რა. ხო და მეთქი შანსი არა, მეთქი ეს ავტობუსი არ დადის მეთქი და რომ მომიახლოვდა ეს ავტობუსი მეუბნება, იმენა ავტობუსი რა, თან რუსულად რა. ეტა ნაშავაინა მიდაჟინ ზაშსაც სიხლუძეიო და მეთქი მეგატრონ ბამბალბი და ხო ბამბალბიო რა, მეთქი გრენდაიზერ პუშკინი ძმო. ორჩა. გასაფურებული 1000 ლარი, ესი არ არის ეპარება. არა, არც ის. იდეა არ გაქონდა აწყობი. შანსი ჰქონდა 0. აა, არ მაგარი. დათვალე ნიკოლოზ, დათვალე. აა, ასე ლაგ ხოლმე იქნება, უცნაურად. არა. ჯერარ, ჯერარ აწყობს. რა ჩიკეთ ხა? რა? ადამიანი ფეისბუქზე მომიწევი შემოიწევი ცოტა აქეთ. ძალიან დიდი მადლობა, ხე, მოგად მოვაყოლე. დიდი მადლობა გავაცილოთ.